თარიღებიდან თარიღებამდე პოლიტიკურ ცხოვრება ძალიან უარყოფითად უყურებ, ასე არაფერი არ გამოვა არასოდეს და ეს ასე არც არის. ეს არ არის თარიღებიდან თარიღებამდე ცხოვრება, ყოველდღიური ბრძოლა არის, ყოველდღიური რუტინული დიახაც პროტესტია და უბრალოდ ამ პროცესში არის თარიღები, სადაც გაცილებით მეტი ადამიანი იღებს მონაწილეობას ფიზიკურად, მათი ჩართულობა გაცილებით რაოდენობრივად მეტის ხდება. თორე სხვაგვარად ეხა გუწველად პასუხობთ, ეხა თარიღებიდან თარიღებამდე როგორ შეიძლება არა, ეს არ ნიშნავს, რომ შუაში არაფერი ხდება, ნიკა, არ მიგულისხმია. არ მიგულისხმია, რომ შუაში არაფერი ხდება, მაგრამ ეს ვთქვათ, ეხა კიდევ ერთი თარიღი გამოიკვეთა თქო 26 მაისი და დღეს ხელისუფლება რაღაცნაირად ძალიან დღევანდელი გაქიბუქობდა, რომ ფეხი არავის წაგიცდეთო, მინდა რომ ამ 26 მაისზეც ვილაპარაკოთ, მაგრამ დღევანდელმა დღემ რა აჩვენა თქვენთვის, ესეც არის საინტერესო. კითხეთ, რომ რა აჩვენა, რისი დემონსტრირება იყო, მკითხეთ და დემონსტრირება იყო რწმენის, დისციპლინის, გაუტეხლობის, ჩემის აზრით. დემონსტრირება იყო ძალიან დიდი სურვილის, დაუოკებელი სურვილის, მიუხედავად ძალიან მძიმე ფონისა, პირობებისა, ბევრი თვალსაზრისით, ბევრი ადამიანი იყო ხო გამოსული და სურვილი, რომ ევროკავშირის წევრობა დიახაც ამ სახელმწიფოსთვის ამ ეტაპზე ნამდვილად გააზრებულია. ხალხს არის პანაცეა, კი ბატონო, კი. და საუკეთესო თქვა დღეს დილით ადრე ევროკავშირის ელჩმა საქართველოში, რომ ევროკავშირის წევრობა დიახაც არის საშუალება და არა ვალდებულება, რომ ვალდებულება არ არის ნამდვილად და არავინ არ აკისრებს არავის ვალდებულებას, რომ იყოს რომელიღაცა თუნდაც ევროპული ოჯახის წევრი, ხო? მაგრამ ჩვენთვისვე არის ძალიან მნიშვნელოვანი ვიცოდეთ, რომ იმ ოჯახის წევრობა ნიშნავს სტაბილურ სახელმწიფოს, ღირსეულ სახელმწიფოს, რა ვიცი, სადაც შეიძლება ადამიანმა ცხოვრება დაგეგმოს. ცხოვრება ამ ქვეყანაში არ იგეგმება, ვერავის მიერ ვერ იგეგმება. ყველაზე უზრუნველი ადამიანიც კი ფინანსურად საქართველოში ვინც ცხოვრობს, ის ცხოვრებას ვერ გეგმავს. ამორიცხული არის, ვინაიდან არასტაბილური გარემოა, უსაფრთხო სივრცეები პრაქტიკულად ქალაქში კი არა, ქვეყანაში აღარ არსებობს, ხო? მდიდარი სახელმწიფო, მშვიდობა სადაც არის ნორმა და სტაბილურობა და განვითარებისთვის შესაბამისი პირობებია, ეს ყველაფერი უმეტესობა ამ ქვეყანაში მცხოვრობს, აი ესეთი ცხოვრების სტანდარტი და ხარისხი დაინახა ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს პირობებში. მე ჩემთვისაც ხო, როგორც პირველ რიგში მოქალაქე ვარ, ხო, მე გვაქვს ჩვენი ეს რა პროფესიები, ხო? კი, მე მჯერა, რომ საქართველო იქნება მდიდარი სახელმწიფო, სადაც კეთილდღეობა არ იქნება რაღაცა სპორადული და ცალკეული ჯგუფებისთვის, არამედ იქნება ნამდვილად სტანდარტი ყველასთვის, უბრალოდ იმ ოჯახის წევრი უნდა გახდე. ეხლა გვაქვს განსხვავებული რეალობა, ვიდრე ქონდა ოდესვე, როდესაც იმ ოჯახში ჩვენ გვეძახია, მაგრამ ჩვენ თვითონ არ მივდივართ ივანიშვილის ხელისუფლების სახით და გართულდა, რა თქმა უნდა, გამოწვევები, ხალხს გაცილებით მეტი მართებს, ვიდრე ოდესმე შეიძლებოდა ძალისხმევა გაიღოთ და ეს ძალისხმევა ოდესმე სხვა ნორმალურ რეალობაში იქნებოდა მოქალაქის მხრიდან გაღებული, უბრალოდ არჩევნებზე მისვლა და ხმის მიცემა იმ ჯგუფისთვის, ვინც უზრუნველყოფდა ამ ისტორიული მისწრაფებების რეალიზებას, პრინციპში ასეც იყო თითქოს, ნუ აღმოჩნდა ყასიდად ქართულმა ოცნებამ ეს დეკლარირებულად თქვა, მაგრამ სხვანაირად მოიქცა, რომ ასე მისი კურსი არის დასავლური, მაგრამ საზოგადოების დამატებითი ნაწილი არჩევნების შემდეგ დარწმუნდა, რომ დიახაც, ნუ რა სამწუხაროდ ქუჩაში აქტიურად დგომის გარეშე, ბოლომდე ბრძოლის გარეშე ეს მიზანი ვერ მიიღწევა და არც არაფერი არის პრინციპში გასაკვირი, ვინაიდან დიდი ისტორიული მიზნების მიღწევას ყოველთვის ჭირდება გაცილებით მეტი ძალისხმევა და ენერგიის გაღება და დროის დათმობა, თუ ქუჩაში პროტესტში ყოფნა სტაბილურად, თანმიმდევრულად, ეს ვთქვათ, რუტინულად, ეს არის თქვენი აზრით მთავარი გზა ახლა, რომელიც ადრე თუ გვიან შედეგს მოიტანს? ასე ხომ არ არის, დიანა, არა, ცალკე ქუჩა აღებული, ქუჩა ნებისმიერ, არა, დიახაც, მე არ გეკამათებით. დიახ. უბრალოდ სხვა რამე მინდოდა მე თქვა. არა, რა თქმა უნდა, ქუჩა არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი ყველა ეტაპზე, ზოგადად, როდესაც აპროტესტებს საზოგადოება რაიმეს, ხო? მაგრამ ახლა აქ და ახლა უმნიშვნელოვანესია ყველა კომპონენტი, რომელიც ჩემი აზრით სახეზე არის წარმატებით ამუშავებული, ხო, საგარეო დონეზე და საგარეო მიმართულებით მე ვფიქრობ, არავისთვის ყურში ჩასაჩურჩულებელი არ არის და არც სათქმელი არ არის, არც ბრიუსელში და სტრასბურგში და არც ვაშინგტონში და არც პარიზში და არც ლონდონში, რომ იცით რა, დაგვეხმარეთ და დაგვიდექით გვერდში, გადავარჩინოთ დემოკრატიული ფასეულობები და ღირებულებები და არჩევითობა დავაბრუნოთ და ყველა ყველაფერი იცის. ყველა ყველაფერი იცის, ოღონდ ისიც გვახსოვდეს უნდა, რომ მთელ მსოფლიოში 1/13-ია მარტო სახელმწიფოებისა, სადაც დემოკრატია არსებობს, სადაც დემოკრატიული წესრიგი არის, ასეთი 1/13-ია სამწუხაროდ, ხო? არის სხვადასხვა რეჟიმები, მათ შორის ავტოკრატიული, დიქტატორული და არ ვიცი, ჰიბრიდული და ნუ ბევრს გაუმართლა, ბევრმა ერმა იბრძოლა და დემოკრატია ჩამოყალიბდა და ხალხზე იყო დიდწილად დამოკიდებული ხშირ. ასეთ შემთხვევაში ვართ ჩვენ ახლა მოქცეულები. კი ბატონო, ყველა ჩვენი საუკეთესო მეგობარი ხარში გვიდგას, როგორც შეუძლიათ და ბევრი შეუძლიათ და აკეთებენ თავიანთ გასაკეთებელს ერის ხარდასაჭერად, მაგრამ ჩვენს გარეშე, ჩვენი ძალიან დიდი აქტიურობის გარეშე ვერანაირი ვაშინგტონელი ბიუროკრატის და ბრიუსელელი და სტრასბურგელი ბიუროკრატის დახმარება ვერ იქნებოდა და ვერ იქნება მომავალში საკმარისი. აქედან გამომდინარე, დიახაც უმნიშვნელოვანესი კომპონენტია. ქუჩა არ არის, იცით რა, რა ვიცი, უბრალოდ აქტიური მოქალაქეა, მე ასე ვიტყოდი. ქუჩა არა, აქტიური მოქალაქე, ქუჩაში არ გამოყვიდე. ქუჩა თავისთავად არ არის. შეიძლება თანამშრომელ ადამიანია მთავარი. მადლობა, ნიკა, ძალიან დიდი მადლობა. აქტიური ადამიანი, ვინაიდან არის პასიური და აქტიური ამორჩეველიც, მოქალაქეც, პასიური ამორჩეველი დავასრულებ არჩევნებზე მიდის მხოლოდ და მანამდე პოლიტიკური პროცესებისგან გამორთულია. აქტიური კი ბატონო, ყველგან დადის 50 ადამიანია, 50 კაციანი აქცია თუ ჩაინიშნება, იქ იღებს მონაწილეობას. ახლა ჩვენ არ გვაქვს ფუფუნება, რომ აი ეს საპროტესტო მოკლედ საზოგადოება დაყოფილი იყოს პასიურ და აქტიურ ნაწილად. რა, ყველანი უნდა ვიყოთ აქტიურები შესაძლებლობის ფარგლებში და ასეთ შემთხვევაში ძალიან ჯერაა წარმატები.